ხო, რას მიყურებ? გაქვს პირადი, არის შენ ცხოვრებაში ადამიანი, ხარ წარმატებული ფინანსურად, არაფერი არ გიჭირს? რატო აკეთებ ამას? მხოლოდ იმისთვის, რომ ხალხს დაანახო. არადა სინამდვილეში სულ არ არის არაფერი მასე. შენს პირადში პრობლემებია. შენს ფინანსებში მხოლოდ დასარიგებელი ფული. ამას მარტო იმისთვის აკეთებ, რომ ვინმეს აჩვენო? ტყუილად. სინამდვილეში, წესირად რომ მოიქცე, შენი ფინანსური მდგომარეობა უკეთესობისკენ წავა. შენ ცხოვრებაში კიდე აუცილებლად გამოჩნდება ნამდვილი ადამიანი, არა ის ყალბი ადამიანები, რომელიც არიან შენს გვერდზე. ხვალე დილით რო გაიღვიძებ, შეცვალე შენი ცხოვრება, გახდი რეალური. გისურვებ წარმატებას..